საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა გურამ მოდიშარიამ პროექტის ეროვნული ტრენინგები საქართველოს მუზეუმების მენეჯერებისა და კურატორებისათვის მონაწილეებს სერტიფიკატები გადასცა. ტრენინგში მონაწილეობა ქვეყნის სხვადასხვა რეგიონის მუზეუმების 100-მდე წარმომადგენელმა მიიღო. ტრენინგები სამუზეუმო საქმის ქართულ ექსპერტთა ხელმძღვანელობით ჩატარდა. მუზეუმებში არის ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ისტორია, კაცობრიობის ამავე დროს, მაგრამ საქართველოდან ნანახი და დიდი მადლობა მათ, ასე რომ მოუარეს ეს მძიმე წლები, ასე რომ გამოატარეს ამ ლაბირინთებში ისტორიის, ყველას უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა მოვახსენო და პირობას ვდებთ, რომ მომავალი წლიდან ჩვენ შევეცდებით გავზარდოთ ბიუჯეტი, რომელიც დაეხმარება მუზეუმებს. 15 წელია ვმუშაობ სახლ-მუზეუმში ამ სფეროში. მართალია, დიდი გამოცდილება მაქვს, მაგრამ ამ ტრენინგებმა აი 15 წელზე მეტი გამოცდილება მომცა. ის რაც უნდა მეძებნა წიგნებში, ინტერნეტში, აი ამ ორ დღეში შევძელი და ეს დიდი ინფორმაცია მივიღე.